ის შეიძლება ანი კიდევ ერთხელ მოგესალმები და მივესალმები ჩვენს მაყურებელს დავიწყებთ რაციულად ქართული სპორტის სიახლეები დღეს თბილისის დინამო ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპის პირველ მატჩს გამართავს და მისი მოწინააღმდეგე იქნება ყაზახეთის აქტობე ამ ფაქტის შესახებ გეგი კიკაბიძემ მოამზადა ძალიან საინტერესო სიუჟეტი რომელსაც ერთხელ ნახავ და შემდეგ გავაგრძელებთ სპორტულ სიახლეებს თბილისის დინამო ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპზე პირველი ბარიერის გადალახვა შეეცდება ქართული ფეხბურთის ფლაგმანის მეტოქე ყაზახური აქტობეა. გულშემატკივარს მატჩზე დასასწრები ბილეთების შეძენა თამაშის დაწყების წუთამდე შეეძლება. ბილეთების ფასი 3, 5 და 10 ლარია. გამარჯობა. რამდენი ბილეთი არის გაყიდული თუ არის გულშემატკივრობის აქტიურობა? კი, ხალხი საკმაო რაოდენობით მოდის. შეგიძლიათ კიდე მოვზადოთ და შეიძინოთ. ზუსტი რაოდენობა არ გვაქვს, მაგრამ ხალხი იქნება სავარაუდოდ. იმედია მოვლენ. აი, დღევანდელი დღისთვის დაახლოებით რამდენი ბილეთი იქნება მაინც გაყიდული? 500-მდე ბილეთი დღევანდელი დღისთვის მხოლოდ და გუშინაც და შემდეგ დღეებში იქნება ყიდული. თბილისის დინამოს გულშემატკივრები ოპტიმისტურად არიან განწყობილი და საყვარელი გუნდის გამარჯვებას პროგნოზირებენ. გამარჯობა. დაასალუდებით თბილისის დინამოსგან ორი მატჩის ჯამში და მთლიანად ამ საკვალიფიკაციო ეტაპზე. ამ საკვალიფიკაციოზე ალბათ ჯგუფში მოხვედრის რომელიმე ევროპული ტურნირის. ორი მატჩის ჯამში ალბათ გამარჯვებას ორივე განმოგებას ფიქრობ. იმედია რომ მოიგებს დინამო რა და უფრო წინდა წინ წავა ჩემპიონთა ლიგაზე თუ არა ევროპა ლიგაზე მაინც რომ გავიდეთ ძალიან კარგი იქნება. რომელ ფეხბურთელს გამოარჩევდი და ვისი იმედი გაქვს ყველაზე მეტად? მარცვლად იმედი მაქვს ყველაზე მეტად, მაგრამ პირველი ხარ ალბათ თლიანი გუნდის იმედი მაქვს როგორც დინამოს შეგროვილი გუნდის. ფიქრობ ფრედამთავრდება. ფრედამთავრდება. თლიანობაში თბილისის დინამოს რა მომავალს უწინასწარმეტყველებდით ამ საკვალიფიკაციო ეტაპზე? რა ვიცი, გაუჭირდება ჩემი აზრით ამ ფეხბურთელებს და ამ კონტინგენტს. თქვენ ვის გულშემატკივარი? ქუთაისის თავდაპირს. გასაგებია, მადლობა. ამ საკმაოდ პრინციპულ, საინტერესო და გადამწყვეტ მატჩამდე ორი დღით ადრე თბილისის დინამოს ხელმძღვანელობამ ბავშვთა საფეხბურთო აკადემიაში პირველად ქართული ფეხბურთის ისტორიაში ერთგული გულშემატკივრებისთვის ევროპული დონის ფანშოპი გახსნა. მაღაზიაში არსებული პროდუქცია უმაღლესი ხარისხისაა და რაც ყველაზე მთავარია მყიდველებისთვის ფასების ხელსაყრელია. სწორედ აქედან გამომდინარე დინამოს მაისურების და აქსესუარების შეძენის მსურველთა ნაკადი ამ დრომდე არ წყდება. წვრთნელ მიხაელ ბილეკის და კაპიტან გიორგი ლორიას თქმით გუნჩი კარგი განწყობაა და მოახლოებული და პირისპირებისთვის სრული მობილიზებით ემზადებიან. შეჯერდა უკვე გუნდი ტაქტიკურად და იმედია ხა ამ თამაშზე უკვე შემოთლიანად 100% ვერ ვაჩვენოთ ჩვენი სახე რაც გაგვაჩნია გუნს, მაგრამ ამ ორი თამაშის ჯამში ვფიქრობ რომ უნდა შევძლოთ და დავძლოთ ეს ბარიერი. ჩვენი მთავარი მიზანია 2000-ზე მაქსიმალურად შორს გასვლა. სადებიუტო შეხვედრა გვაქვს. წინ რთული თამაში გველოდება. ჩვენმა მეტოქემ ორი ტურის წინ ქვეყნის პირველობაზე 7-1 წააგო, მაგრამ ამან არ უნდა მოგვადუნოს და მოწინააღმდეგე ამ მარცხიდან გამომდინარე არ უნდა შევაფასოთ. ჩვენ ვიბრძოლებთ და შემდეგ ეტაპზე მოსახვედრად ყველაფერს გავაკეთებთ. თბილისის დინამოს და ყაზახური აქტობეს დაპირისპირება ზუსტად აი აქ, მრავალი წარმატების მნახველ დინამო არენაზე გამართება. ამ მომენტისთვის ტრიბუნებიც არიელია, თუმცა ვიმედოვნებ რომ თამაშის დაწყებამდე სტადიონზე ხალხი მრავლად მოვა და საყვარელ გუნდს ომახიანად დაუჭერს მხარს. წასაგებად და დასანებებლად არც ყაზახური გუნდია ჩამოსული. ისინი მეტოქეს კარგად აფასებენ, თუმცა მაინც წარმატების და შემდეგ ეტაპზე გასვლის მოლოდინში არიან. თბილისის დინამოს დიდი ისტორია და ტრადიციები გააჩნია. მასპინძლების მიმართ პატივისცემით ვართ გამსჭვალული, მაგრამ ჩემი მოთამაშეები სასურველი შედეგის მისაღწევად შესაძლებლობების მაქსიმუმს გაიღებენ. ორი მატჩის ჯამში გამარჯვების იმედი გვაქვს და ამისთვის ყველაფერს გავაკეთებთ. სპორტული ჟურნალისტები დინამოს და ქართული ფეხბურთის კომაგებს სტადიონზე მოსვლისკენ მოუწოდებენ. დინამოს შანსებს კი დადებითად აფასებენ და თბილისური გუნდის მომავალს იმედის თვალით უყურებენ. პირველ რიგში აუცილებელია რომ მოვიდეს რაც შეიძლება ბევრი გულშემატკივარი, რათა ვიჭება იგზნონ გულშემატკივრების გვერდში დგომა. ხოლო უშუალოდ რაც შეეხება შეხვედრას აუცილებლად აღსანიშნავია რომ ყაზახეთში მიმდინარეობს უკვე ჩემში და ჩემპიონატი. დინამოსთვის კი ეს 2014-2015 წლებში იქნება პირველი ოფიციალური შეხვედრა, ესეც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ, ასე რომ არ უნდა ველოდოთ რაღაც გასაგიჯებელ თამაშს თბილისის დინამოსგან. მაგრამ იმედია იგივე გულშემატკივრის გვერდში დგომით და ბიჭების მონდომებით შევძლებთ ყაზახური ბარიერის გადალახვას. დინამო შეკრებაზე ყველა თამაში წააგო, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ამ შემთხვევაში დინამოს ხაზი გადაუსვათ და მის საქომაგოდ არ მოვიდეთ. ამ შემთხვევაში მე ვთქვა ყველა გულშემატკივარს მოვიდეს დინამოზე, დაუჭიროს მხარი თბილისის ესე ვთქვათ ფლაგმას. აბსოლუტურად ყველა ქართული გულშემატკივარი ფეხბურთის, ყველა სპორტული ჟურნალისტი ოცნებობს იმ დღეზე, რომ ერთხელ
cartul clubului a amuțit UEFA Championatul Ligii, ziritat Badeshi, a sulebul meu, sau plecat campionatul, mai ana haisrom, pe burtista mașii, și aici le voi să-i cuasrom, cu el am misaula, imedit soț club, da, oț nebot, trag, cu el cartul, da, imediarom, el smuhteba. Israsat, cu el o debit, cu zalian, zalian, didihal. Dinamom da actobem tamashis tsina dges dasquniti varjishebi gamartes. Media sashualebebistvis varjishi mkholot 15 tsutit iqo gaxsnili. Tbilisuri gundis tavarma mtsvtnelma Mikhail Bilekma saintereso da gulshematkirobistvis sasiharulo gadatsqvatileba miigo. Man komagebs teli varjishis ganmalobashi stadionze qopnis sashualeba misa. Gladiatorebi ki saqvarel gund simgherebit da aktivuri shezakhilebit amkhnevebdnen. Dinamo da octobrie da pirispireba dges Tbilisis droit 21 saatze Dinamo arenaze shedgeba. Imedia Sakartvelos qvela drois sauketeso gundi khangzlivi pauzis shemdeg navs gatekhavs da Eurosarbielis gupur etaps ghirseuli monatsilis rangshi da ubrundeba.